დავითხი და შელი ჩემრჩევლად იყო რაღაც პერიოდი, როდესაც გარეჯზე მუშაობდი ჩვენ. Ჯუანშარ ბურჯულაძე ადასტურებს, რომ თავდაცვის მინისტრის თანამდებობაზე მუშაობის დროს პრორუსი ბიზნესმენი დავით ხიდაშელი მას რჩევებს აქტიურად აძლევდა. უკვე ყოფილ მაღალჩინოსანთან კითხვები მას შემდეგ გაჩნდა, რაც მთავარმა არხმა თავდაცვის უწყებიდან სკანდალური დოკუმენტი მოიპოვა. საბუთიდან ირკვევა, რომ სანქცირებული რუსი ოლიგარქის მარჯვენა ხელი თავდაცვის მინისტრის მრჩევლის პოზიციაზე ოფიციალურად იყო დასაქმებული. რჩევებისთვის კი სამინისტრო მას ყოველთვიურად 1000 ლარის ანაზღაურება დაუნიშნა. პრორუსი დავით ხიდაშელი რა რჩევებს გაძლევდათ? Ну, იცი თქვენ რომ მუშაობდი ჩვენ დავით გარეჯის საკითხზე და ну машин იყო ჩართული იყო დავითიც ამ საკითხზე და უბრალოდ ამ საკითხთან დაკავშირებით თუ რაღაცაში დაგჭირდებოდა კითხვა. დღემდე გაფორმებული არის თავდაცვის? არ ამგონია. არ ამგონია. ქენო წამოხედით მენეთ დატოვა თუ მანამ? არ ამგონია, ბოლო ეხლა მე არ ამგონ დღეს არ იქნება ალბათ გაფორმება. Ის რასაც ადასტურებს თავდაცვის ყოფილი მინისტრი უარყოფს თავად პრორუსი ბიზნესმენი. დავით ხიდაშელს უფრო მეტი დეტალის გასარკვევად დაუკავშირდით, რატომ დაინიშნა მინისტრის მრჩევლად თავდაცვის უწყებაში. თუმცა ბიზნესმენმა ინფორმაცია საერთოდ არ დაადასტურა. მთავარი არქივისთვის გამოგზავნილ წერილობით პასუხში ხიდაშელი უარყოფს, რომ სამინისტროში რაიმე ოფიციალური თანამდებობა ეკავა. მე ყოველთვის ვადასტურებდი, რომ გარეჯის დემარკაციის საკითხებთან დაკავშირებით საქართველოს ხელისუფლებას კონსულტაციებს უწევდი. უცნაური და საეჭვოა, რატომ გახდა ეს საკითხი მნიშვნელოვანი ახლა, 5 წლის შემდეგ. ამასთან ერთად შემიძლია დაგიდასტუროთ, რომ ამ კონსულტაციებში არასოდეს ამიღია ხელფასი. ჩემი მიზანი ყოველთვის იყო ჩემი ქვეყნისთვის დახმარების გაწევა და არასოდეს მიფიქრია გარეჯის საკითხზე რამე კონკრეტული სარგებლის, თუნდაც ხელფასის ერთხელ მაინც მიღება. თუ დღესდღეობით არავის შეუტყობინებია ჩემი ვალდებულებების საქართველოს მთავრობის წინაშე გაუქმების შესახებ, თუ ჩემი ცოდნა ან დახმარება აღარა აქტუალური საქართველოს ხელისუფლებისთვის, ალბათ შემატყობინებენ ოფიციალურად ამის შესახებ და არაა საჭირო უაზრო აჟიოტაჟის შექმნა ამ საკითხის ირგვლივ. პატივისცემით დავით ხიდაშელი. დავით ხიდაშელის სახელი და გვარი პირველად სწორედ 2020 წელს გახმაურდა, როცა ხელისუფლებამ წინა საარჩევნოდ პროპაგანდისტული კამპანია სახელწოდებით გარეჯი საქართველოა წამოიწყო. მაშინ მართველი გუნდი ამტკიცებდა, რომ სწორედ დავით ხიდაშელმა რუსეთში მოიპოვა რუკები, რომელმაც საქართველოს ტერიტორიების დაკარგვას გადაარჩინა. არ შემიძლია მადლობა არ გადავხადო დავით ხიდაშელს. დათო ხიდაშელი, რომელმაც აი ეს რუკები მოიპოვა, ეს კაცი ჩემთვის არანაკლები ქველმოქმედია ჩემზე და არანაკლები პატრიოტი და არანაკლები დამსახურება ქვეყნის წინაშე. პროპაგანდისტული სპეცოპერაცია უფრო დამაჯერებელი რომ ყოფილიყო ხელისუფლებამ საჩვენებელი დასჯაც მოაწყო და სტაჟიანი კარტოგრაფები ციხეში გაუშვა. მე ამის არა ამ საქმის წამოწყებიდან 4 წლის თავზე ირკვევა, რომ დავით ხიდაშელი არამარტო რუკების მომძიებელი აღმოჩნდა, არამედ ხელისუფლებამ ის ფორმალურ თანამდებობაზეც დანიშნა. ჩნდება კითხვა, რატომ? თავდაცვის ყოფილი მინისტრი არ გამორიცხავს, რომ დავით ხიდაშელს ოფიციალური სტატუსი მოლაპარაკებებისთვის სჭირდებოდა. თუ რამდენიმე მინისტრთან აქვს განსაკუთრებით მას ნამუშევარი ამ თანამდებობაზე, ეს არის ძალიან დიდი სირცხვილი ქვეყნისთვის, რომელიც იძახის, რომ ნატოში მიდის და ამ დროს პუტინის კარის ბიზნესმენიც არ არის, ვინ მიუშვებს პუტინის კარზე. პუტინის კარის ბიზნესმენთა ხელის ბიჭი ბიზნესმენი არის შენი ქვეყნის თავდაცვისუნარიანობაში ჩახედული. ფსევდოპატრიოტული მოტივებით წინა საარჩევნო ჩატარებული რუსული სპეცოპერაცია. ასე აფასებენ კარტოგრაფების საქმეს უფლებადამცველები, რომლებიც 4 წლის თავზე ამბობენ, რომ არჩევნების შემდეგ ხელისუფლებამ ეს საქმე მიივიწყა. გარეჯი რომ საქართველოა, ესეც აღარ ახსოვთ და არც პრობლემის გადასაჭრელად გადაუდგამთ რაიმე ნაბიჯი. დავით ხიდაშელი არ არსებობდა ქართული ოცნების გარეშე და ქართული ოცნება არ არსებობდა 2020 წლის არჩევნებზე ეგეც წოდებული კარტოგრაფების საქმის გარეშე. ბატონი ხიდაშელი, როდესაც გამოკითხული იყო გამოძიების მხრიდან, მას არასდროს არ მიუთითებია, რომ ეს თავდაცვის სამინისტროს თანამშრომელი იყო. თუ ეს ფაქტი დასტურდება, რომ ესეა, ეს გაცილებით უარეს და რთულ კითხვებს წარმოშობს ამ საქმესთან მიმართებაში. ამ საქმის დაწყების მერე თუნდაც ერთი შეხვედრა არ გამართულა რეალურად აზერბაიჯანის მხარესთან ამ საკითხისთან დაკავშირებით. ეს ოფიციალური შეხვედრას გულისხმობ, პოლიტიკური დღესაცეკის ნაწილი იყო, რომელშიც დიდი ალბათობით მათ შორის შესაძლოა, ასე ვთქვათ,
ჩართული ყოფილიყო ან და შეხება ჰქონოდა რუსეთის ინტერესებსაც დავით ხიდაშელის სახით. დავით ხიდაშელი 80-იანი წლებიდან მსხვილ ბიზნეს საქმიანობას რუსეთში ეწევა. ის რუსულ საკომუნიკაციო ბაზარზე ერთ-ერთ უდიდეს კომპანიას სისტემას ხელმძღვანელობდა და სანქცირებული რუსი ოლიგარქის ვლადიმერ ევტუშენკოვის მარჯვენა ხელია. Მეგობარი არის ვლადიმერ ევტუშენკოვი, რომელიც ვიცნობ 30 წელიწადზე მეტია. ის იყო სისტემის წარმომადგენელი, შემდეგ ხიდაშელი ყიდულობს ბერძნულ კომპანიას და იქაც უკვე სისტემა ყიდულობს სამ ბერძნულ კომპანიას, ანუ პრაქტიკულად მისი ბიზნეს კარიერა უკავშირდება ევტუშენკოვის სახელს. ევტუშენკოვი არის პირდაპირ პუტინთან დაახლოებული ბიზნესმენი. დავით ხიდაშელი შეგვიძლია ვთქვათ, რომ არის პირდაპირ FSB-ს, რუსული FSB-ს წარმომადგენელი საქართველოში, ანუ საქართველოს ერთადერთი მტერი სახელმწიფოს ოფიციალური წარმომადგენელი. დავით ხიდაშელი არ არის ერთადერთი, რომელიც ინფილტრირებულია ჩვენს ხელისუფლებაში და რუსულ გავლენებს ატარებს. დავით გარეჯის საქმეც მაგის ერთ-ერთი დამადასტურებელი ამბავი იყო და შესაბამისად, ხო, იმ ქვეყანაში, სადაც რუსეთის აგენტები 10 წლის განმავლობაში არ არიან გამოვლენილები საერთოდ, ეს არ არის უცხო. უცნობია კონკრეტული თარიღი, როდის დაინიშნა თავდაცვის სამინისტროში ხიდაშელი ოფიციალურ თანამდებობაზე. თავარის ინფორმაციით ის პოსტს 2023 წლის ბოლომდე იკავებდა. სავარაუდოდ ის საჯარო თანამდებობაზე თავდაცვის იმდროინდელმა მინისტრმა ირაკლი ღარიბაშვილმა 2020 წელს დანიშნა. ვინაიდან წინა საარჩევნო სპეცოპერაცია სახელწოდებით გარეჯი საქართველოა სწორედ ამ პერიოდიდან იწყება.